Კიდევ ერთი დაპირისპირება ოპოზიციაში ამჯერად დავით კეზერაშვილთან დაკავშირებით. დღეს ელენე ხოშტარიამ სოციალურ ქსელში დააწერა, რომ თავდაცვის ყოფილ მინისტრთან თანამშრომლობს. ეს იმ დროს, როცა ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარე ნიკა მელია კეზერაშვილზე განსხვავებულ განცხადებებს აკეთებს. მეგი ნარსავიძე გვიერთდება ქრონიკის ეთერში. მეგი, რა განცხადებებს აკეთებს ელენე ხოშტარია, გისმენთ? ელენე ხოშტარიასთვის პარტნიორია ის, რისი ხილვაც ქართულ პოლიტიკაში ნიკა მელიას არ სურს. დროას ლიდერი სოციალურ ქსელში წერს, რომ ის პარტნიორობს დავით კეზერაშვილთან და ამ მხრივის პოზიციის შეცვლას არ აპირებს. ის ასევე ყურადღებას ამახვილებს ქართულ ოპოზიციაში არსებულ მდგომარეობაზეც და ახლა შეგვიძლია მოვისმინოთ, თუ რა პოზიცია აქვს ამასთან დაკავშირებით დროას ლიდერს. კიევიდან კიდევ უფრო მძაფრად ჩანს რამხელა პასუხისმგებლობა გვაქვს ოპოზიციას. იმპერიას ვებრძვით და ამ დროს მარტივ კითხვაზე რასშვება ოპოზიცია, მარტივი პასუხია საჭირო. ვის აინტერესებს რაზბორკები? დავით კეზერაშვილთან მე ვპარტნიორობ და ვიპარტნიორებ, ასევე ვიპარტნიორებ იმასთან, ვინც ბიძინას წინააღმდეგ იქნება. არც კეზერაშვილი და არც სხვა არ იქნება ოლიგარქი, რადგან არავის ჭკუაზე არ ვივლი და ჩემი ფასეულობებით გადავწყვიტავ. ექვსი თვეა დავით კეზერაშვილის და მისი ცოლის დაფინანსებით ვინახავ უკრაინელებს. მოკლედ, საქმეს მივხედოთ და წესიერება ურთიერთობაში შევინარჩუნოთ. ოპოზიციაში არსებულ დაპირისპირებასთან დაკავშირებულ კონკრეტულ კითხვებზე ნაციონალურ მოძრაობაში კონკრეტული პასუხები არ აქვთ და ამბობენ, რომ ამ საკითხზე დეტალურად საუბარი არ სურთ. ჩვენ ამ საკითხთან დაკავშირებით უკვე წერტილი დასმული გვაქვს. ახლა ნიკას ეთერებს ვინც უყურა, ანუ აბსოლუტურად ღიად საუბრობდა იმ ფაქტზე და საჯარო იყო, როდესაც ხელი ჰქონდა ჩამორთმეული და ასევე საჯაროთ ისაუბრა, როდესაც ყველანაირი ურთიერთობა გაწყვიტა. ახლა ამის შემდეგ უკვე ამ თემის გაღარმავებას ჩვენ მე ასევე ვფიქრობ, რომ აბსოლუტურად რაც აზრი აქვს და არც არაფრის კარს არ მოგვიტანს არავის. შესაბამისად ფოკუსი და სწორება უნდა ქონდეს იმ პრობლემებზე, რომელიც დღეს სამწუხაროდ ამ ქვეყანაში არის. ქართულ ოცნებაში კი აცხადებენ, რომ რადიკალურ ოპოზიციაში უკვე დიდი ხანია დაპირისპირება. ამჯერად ეს ეხება ფინანსებს, თუ როგორ გაიყოფენ, როგორც მართო პარტიაში აცხადებენ, კრიმინალური გზებით ნაშონ ფულს. რადიკალურ ფრთაში, ნაციონალურ მოძრაობაში დიდი ხანია განხეთქილება არის. ამის შესახებ ჩვენ არაერთი განცხადება გავაკეთეთ, ჯერ კიდევ მაშინ, როდესაც გრიგოლ ვაშაძე ჩაანაცვლა ნიკა მელიამ. შემდგომში ნიკა მელიასა და მიხეილ სააკაშვილს შორის დაპირისპირება გვახსოვს, როდესაც ნიკა მელია ფაქტურად ფორმალურ ლიდერად დატოვეს და კობანაყოფია პოლიცაბჭოს ხელმძღვანელად დანიშნეს. ეს დაპირისპირება დღითი დღე ღრმავდება. ახლა ჩვენ ვხედავთ უკვე დაპირისპირებას, რომელიც ფინანსური საკითხებიდან გამომდინარე არის. ამ პარტიის მთავარი დამფინანსებელი დავით კეზერაშვილი ფაქტიურად დასაცავი გახდა იმ ფლანგისგან, რომელიც სააკაშვილთან უფრო, ესე ვთქვათ, გამოხატავს სიმპატიებს. ვხედავთ, რომ დროას ლიდერიც დღეს უკვე გამოესარჩლა დავით კეზერაშვილს. მან ის არკმარობს იმ მილიონებს, რომელსაც რუსეთისგან მისი ოჯახი დაფინანსების სახით იღებს და აღმოჩნდა, რომ ესე ვთქვათ, ის უკვე ღიად და აშკარად აცხადებს იმის თაობაზე, რომ კეზერაშვილი მისი პარტიის დამფინანსებელი არის. ეს კიდევ ერთხელ მეტყველებს იმაზე, რომ ნაციონალური მოძრაობა არის განშტოებული სხვადასხვა რაღაც შენაერთებად, არის ერთმანეთ შორის დაპირისპირება და როგორც კი საკითხი შეეხო ფინანსურ საკითხებს, პოზიციები გამოიკვეთა, ვინ იყო კეზერაშვილის დაფინანსებული, ვინ არ იყო. სახეზია ძალიან მწვავე დაპირისპირება, რასაც მხოლოდ ერთი მიზეზი აქვს, რომ რაიმენაირად როგორ გაიყოფენ კრიმინალური გზით ნაშოვ შავფულს, რომელსაც ამ შემთხვევაში კეზერაშვილი ფლობს. ერთი საკითხი არის, რომ ხოშტარია ფაქტურად აღიარებს, რომ მას დაფინანსების ორი წყარო აქვს, ეს არის ერთი მოსკოვი და მეორე კეზერაშვილი, და მეორე მხრივ ჩვენ ვხედავთ, რომ ეს ადამიანები ერთადერთი რის გამოც ერთიანდებიან და რის გარშემოც ერთიანდებიან არის კრიმინალური სახსრები. ეს ამთავრებს ყოველთვის ის პოლიტიკური პარტია და ეგრეთ წოდებული პოლიტიკოსები, ვისაც სამიზნედ არა საკუთარი ქვეყანა და ქვეყნის წინაშე მდგარი ამოცანები, არამედ საკუთარი პირადი ინტერესები და კრიმინალურ ბუნებასთან მიახლოებული პოზიციები გააჩნიათ. ნიკა მელიას ელენე ხოშტარიასგან განსხვავებული პოზიცია აქვს. რამდენიმე დღის წინ ერთ-ერთ ტელეეთერში მან თქვა, რომ უმჯობესია, თუ თავდაცვის ყოფილი მინისტრი ქართული პოლიტიკური ცხოვრებისგან დისტანცირებული იქნება.